My Velo-G, შეიძინეთ ხარისხიანი ველო ნაწილები და აქსესუარები ხელმისაწვდომ ფასად. მისამართი ცოტნე დადიანის 7, ქარვასლა, მეორე სართული, B203. სხვა დამატებითი ინფორმაცია იქნება ვიდეოს აღწერაში. დაჩვენ. Teto. Sami. მოგესალმებით, ჯანდროს მეგობრებო, მორლა. Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, მოკლედ ახლა არის დილის 6 საათი და ვაპირებთ დღეს შევიდეთ ერთ-ერთ გვირაბში, თუ სად არის ეს გვირაბი კონკრეტულად ჯერჯერობით არ ვიცი, როდესაც მივალ ადგილზე ყველაფერს მოგახსენებ დეტალურად. ახლა კი უნდა წავიდეთ, მაგრამ კვარაცხელია, სახლში უნდა გავაფუძოთ და შემდეგ გავუყვებით გზას. Shwagi! Shwagi! Paro Jima! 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 Ай, моклет, ვერთ 10 წუთი იქნებით, ბრატ და შენ ისე. Კარგი, კარგი. კაი და მაგრადა. გამოვალ მეც. გენაცვალე. აა, რა კაცი, სიმო, რა კაცი. წარუვას, წარუვას. აკეთ. დაი, მახმუდ. აა! შენთვის მიკრეფია, მინდა თქვავილია. Web ხო მიყვარ ხარ? ეტუ მეძინ. დავიკარგეთ. ო Ja. Wacht even. Moment is wat, moment. Yeah, yeah, yeah. Oh, shit. Oh. Kana te dema. Ar chans kadrji. Ta tu ari qos bichoshi. Suda. Moklet megobrebo zalian. Sashishi. Sashishi da sakmao didi gvirabi aghmojda. Shegnit ar vitsit. Win binadrobs an ra xteba. Es chveni panari, es chveni Mahmudi, Sokhumski. Yo. Yo. Akats. Yo. Yo. Makho es airi. Amura. Ritualia. Amura. Nela, nela. Tsavedi, tsavedi, tsavedi. Bambukit unda gavdevnot es. Makho, tsamovda, bicho, visi geshinia. Vekho. Makho, damekhmad ra. მაგრამ ხმობები არიან ამ დოქტორად ვიქნები ბედა მახმუდი და ბავშვები გავეთ ამით აზე არ ვინ არის კი? ჩე ახალ გაზდები ვართ. ხმობა, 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 დაფიქსირებულია ბრატ. დაფიქსირე. მეგობრებო, ეს იყო ჩვენი პირველი გვირაბი. შემდეგ გვირაბი სად არის დაახლოებით რამდენი ხანი გვინდა რომ მივიდეთ. დაახლოებით 9 საათში უკვე მეორე გვირაბთან ვიქნებით. 5 minutes later. აგერ ჩვენი ტყიური ფოტოგრაფი ლუკას. ჩვენი მოდელი ბიჭი მახმუდი. დაფიქსირე ჩვენი ძმა.
ეხა ეს იქსაოცნებაში წლებიც გაილია შენი სადღე გრძელო ეს ტრაკია თუ? გზა ჩაიხერგა მეგობრებო და ჩვენი ეკიპაჟი. ჩვენი გიდი ღომის ჭამაშია შავი ქამარი. აჰა! დავი კარგეთ მეგობრებო. მახო, რა ვითარება აფრონზე? წავიდეთო. თები ყინულისა წრემლით დამიდნია. ჩემი საიდუმლო შენთვის გამინდია. ისვენებ ჩვენი გმირი, ჩვენი მესია. А! Ты то. Ты та. Зиг მახო! მოკლედ მეგობრებო, მახო წავიდა. ეძებს, გვირაბს, სუსტად არ ვიცით გელის შეჭამს უცხარი, მაგრამ ის ვიცით რომ ახლა საქმე წუდადა. ჩვენი სათხარტო? არ არის? რას ვი? რას ქვია იყო? მაშინ ასე გეთქვა ძმაო, მე დარწმუნებული არ ვარო და წამომყევი თქო, მაგრამ შენ 100%-იანი ვიცი აქ არის გვირაბიო. ვიცოდი მე. რა იცოდი ბიჭო სადა მოგვიყვანე? ეს ნა. შობდი შენ სადმე? მახო. მანდაში ვიყავი 58-ზე. აჩვენებს პრესი. ვაა. იო. აი ეს ახლა დავის. ტაისონ. ჩვენი მონადირე ბიჭი დამეფიცირე. მახო ჩანგელია. ჯერ სატყუარას ეძებ ფებზისთვის და შემდგომ შეუდგება უკეთ გზაობას და აქვე შევწვავთ სავარაუდო თუ რამეს დაიჭერს ეს პირუტყვი. დააფიქსირე რა არის ეს? ამას ქვია ქვის ტივი. ხვანკაია. ხვანჭკაია. და აი ისიც წავიდა. დიდი მახმურ. ეძიე. გვაჩვენენ დადავლი ბრატ. ვაა, სერიოზულია ჩემი. ბრძოლა გადარჩენისთვის. ეს არის ჩვენი ნადავლი, მეგობრებო. აკეთ ცეცხლი. შამპურს აკეთებია. მეგობრებო. ჩვენი ნადავლი. ამ ხელა ბიჭო. შამპური. აგე, ოჩახ რა. შედევ. ის. რა თევზი ბიჭო, რა თევზი? ის. დინარის თევზი? წავიდა. შეიწვა. მიდი მახო. აა. იე. არა. ნიმო.
Midi luck boy. Macho. Gauza merti tsqali. Tsamo. Ori. Sami. A few moments later. Давай, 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 давай да. Midi, midi. Мена бахмаро ра. Е, მოведит მეგობრებო, როგორც იქნა? გავიარე 12 კილომეტრი, ხო? და ახლა წამო რა. Mission Bachesu. Yeah, yeah. Moklet megovrebe dghesule sikot movezona video mashina usbo da like da kommentar da gamoizere chami akhlak. Buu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